მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში ვისწავლით თუ როგორ დავაყენოთ wordpress-ი ჩვენს კომპიუტერში, ანუ localhostზე. ამისათვის პირველ რიგში დაგვჭირდება რაიმე დამხმარე პროგრამა, მაგალითად მე ვიყენებ XAMPP-ს, აი ეს დაგვჭირდება, რომელიც ან შეგვიძლია დავუგუგლოთ და პირველივე რასტები აი აქედან შეგვიძლია გადმოვიწეროთ ჩვენთვის სასურველი ვერსია. ამ შემთხვევაში მე მიყენია Windows-ი და Windows-ისთვის გადმოვიწერე. XAMPP-იც მიყენია უკვე, რომელიც დაინსტალირების შემდეგ ასე გამოიყურება და როცა დავაინსტალირებთ, მუშა მდგომარეობაში, გვინდა რომ გამოვიყენოთ ჩვენი მონაცემთა ბაზა და ჩვენი localhost-ი, მაშინ უნდა გავუშვათ Apache და MySQL-ი, აი ეს ორი სტარტი უნდა ჩავრთოთ. ამის შემდეგ შევდივართ ჩვენს wordpress org-ზე. ანუ არ შეგეშალოთ და ეს ნახეთ, wordpress org-ი უნდა იყოს აუცილებლად, იმიტომ რომ wordpress.com-ი სხვა საიტი არის და ამ შემთხვევაში wordpress.com-ი საერთოდ არ გვჭირდება ჩვენ. მოკლედ, wordpress org-ზე რომ შევალთ, აი აქ წერია get wordpress და აი აქ იქნება ბოლო ვერსია, ანუ ბოლო განახლება იქნება, რომელსაც დავაწვევით და გადმოვიწერთ. აი ესე. შემდეგ უნდა გავხსნათ ჩვენი wordpress-ის გადმოწერილი ფაილი, რომელიც იქნება ამოსაარქივებელი. მაგრამ ამ შემთხვევაში ერთი წამით ეხლა გვჭირდება რომ შევიდეთ იმ ფაილში, სადაც XAMPP-ი დავაინსტალირეთ. ჩემ შემთხვევაში C-დისკია და თქვენ შემთხვევაში გირჩევთ რომ იგივე იყოს და როდესაც შევად XAMPP-ის folderში, აქ დაგხვდება htdocs-ი. htdocs-ში არის ყველა ის ფოლდერი, ანუ შეგვიძლია ეს პროექტებად წარმოვიდგინოთ რა, ეს თითო ფოლდერი არის, თითო პროექტი. აი როგორც ხედავთ, wordpress-ი უკვე დაინსტალირებულიც მაქვს, მაგრამ ეხლა თქვენთან ერთად თავიდან გავაკეთებ. აი ნახოთ, მოდი სახელი შევუცვალოთ ამას, ჯერ ამოვარქივებ სხვა ფაილში. ერთი წამით. ეს არის ჩვენი wordpress-ი, რომელიც ახლა უკვე უნდა დავაყენოთ, ისე რომ გავუშვათ როგორც საიტად დაგვიქვათ. პირველ რიგში თუ გვინდა რომ სახელი დავარქვათ, აი ამ folder-ს შევუცვალოთ სახელი, აი მაგალითად my first project იყოს თქვათ. და ამას უკვე აი რო გავხსენით ეს htdocs საქაღალდე, ამაში გადავიტანთ. ამის სახელს დავაკოპირებთ და აი ესენი რო გაშვებული გვაქვს, ბრაუზერს რო გავხსნით და აი აქ საიტის მისამართის ადგილას ჩავწერთ localhost-ს, შეგვიშვებს პირდაპირ ჩვენს localhost-ზე და აქ უნდა დავწეროთ დროფი და მივუწეროთ უკვე ჩვენი პროექტის სახელი. ამის შემდეგ გაიხსნება პირდაპირ ის ფაილი. ანუ ეხლა რა ვქენით? localhost-ს უთხარით რომ მისულიყო და აი ეს ფოლდერი გაიხსნა ჩვენ რაც ჩავაგდეთ htdocs-ში. ანუ localhost-ი ხედავს აი ამ საქაღალდეს და ამაში რაც მოთავსდება, ყველაფერი შეგვიძლია გამოვიძახოთ localhost-იდან. აი როგორც ხედავთ, localhost-ი და my first project, ანუ რაც ჩავაგდეთ რა. აი აქ სხვა ფოლდერებსაც თუ გამოვიძახებთ, ანალოგიურად გაიხსნება. და ეხლა ჩვენ ეს პროექტი რო გამოვიძახეთ, ანუ აი ეს გვაქვს უკვე გამოტანილი აი აქ. მოდი ავირჩიოთ ენა, იყოს ინგლისური და აი აქ გვეუბნება თუ როგორ უნდა დავიწყოთ უკვე რეგისტრაცია. პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ ჩვენი მონაცემთა ბაზის სახელი, მერე username-ი, paroli, host-ი და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი რო გავაკეთოთ, უნდა გავხსნათ ისევ XAMPP-ი, დავაწვეთ აი MySQL-ის
admin relax და აი აქედან უნდა შევქმნათ ახალი მონაცემთა ბაზა. მაგალითად დავარქვათ აქაც my first project. აქ ეს კონდეს არჩეული, იმიტომ რომ სხვა რამებისაც მომავალში შეიძლება გამოგვადგეს. ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა არ აქვს აქ რას ავირჩევთ, მაგრამ მომავალში დიდი ალბათობით გამოგვადგება. კაი, დავაწვეთ შექმნას და აქ უკვე ჯერჯერობით აღარ გვჭირდება ეს. აი აქ ეს არის ჩვენი მონაცემთა ბაზის სახელი, ამას დავაკოპირებთ. მონაცემთა ბაზის ავტომატურად lowercase-ზე აყენებს, ანუ პატარა ასოებით წერს და მოდი ახლა მონაცემთა ბაზის სახელში ჩავწეროთ, რაც შევქმენით. Username-ში ჩავწეროთ root-ი, ანუ არ გვჭირდება პაროლიც და არაფერს აღარ ვავსებთ მეც, ანუ მხოლოდ გვჭირდება ჩვენი მონაცემთა ბაზის სახელი. და ვაწვევით submit. როგორც ხედავთ, ყველაფერი რიგზეა, დაინსტალირდა ყველაფერი და ეხლა უკვე ვაგრძელებთ ინსტალაციას. აქ ვარქმევთ ჩვენ საიტს სახელს, მაგალითად my first project დავარქვათ აქაც. Username-ში რავი, admin-ს დავაწერ, არ არის მნიშვნელოვანი. ეს უნდა შევინახოთ, დაგჭირდება და აქ email-ი ჩავწეროთ. მაგალითად კაი იყოს, რაც არის იყოს. და მოდი ეს შევინახოთ. აი ეს. კაი, აი ამას თუ მოვნიშნავთ, ეს ნიშნავს, რომ Google-ი ჩვენ საიტს აღარ შეამოწმებს და ინდექსაციას აღარ მიანიჭებს. ეს გვაწყობს იმ შემთხვევაში, თუ პროექტი გამზადებული არ გვაქვს და ჯერ უნდა ვიმუშაოთ. ეხლა localhost-ზე დიდი მნიშვნელობა არ აქვს ამას მოვნიშნავთ თუ არა, მაგრამ თუ სერვერზე ვტვირთავთ და ანუ live-ზე უნდა გავუშვათ უკვე საიტი, გამზადებული საიტი თუ არ არის, ჯობია რომ ეს მოვნიშნოთ, იმიტომ რომ Google-ის საძიებო სისტემაში ძალიან დაგვაქვეითებს ცუდი საიტის გაშვება live-ზე. კაი, ამას ეხლა არ აქვს ნამდვილად მნიშვნელობა, ასე რომ მოვნიშნავ და გავუშვებ ეს. აი როგორც ხედავთ, username-ი არის admin-ი და პაროლი რაც შევინახეთ, აი ეს არის ჩვენი პაროლი. კაი, ეხლა შევიდეთ, მოდი შევანახინებ და პირდაპირ აი როგორც ხედავთ, შენახული პაროლი გამოვიტანე და login-ს რო დავაწვევი, ეს არის უკვე ჩვენი სამართავი პანელი. ანუ აქ რომ მოვხვდეთ, ჩვენს localhost-ს მერე პროექტის სახელს უნდა მივუწეროთ wp admin. ანუ ამას რო დავწერთ, შემოდივართ აქ. ჯერ რა თქმა უნდა ავტორიზაციას გავდივართ იქ, როგორ პაროლი როგორ ჩავწერთ და გვიხსნით შემდეგ ამ ჩვენს სამართავ პანელს. აი, ეხლა ჩვენი საიტი რო ვნახოთ, აი აქ ჩვენი საიტის სახელიც წერია და visit site. ანუ ჩვენი საიტი გამოიყურება ესე. ძალიან მარტივი დიზაინია. კაი, მოდი დღეს ბევრს არ დაგღლით და მარტო გავიაროთ ის მომენტი, სადაც შეგვიძლია რომ გამზადებული დიზაინები დავაყენოთ. აი აქედან ძალიან ბევრი შესაძლებლობა გვაქვს. ამებს შემდეგზე გავუვლით. პოსტები, მედია, გვერდები, კომენტარები და აი ჩვენ გვჭირდება ეს თემები. აი აქ როგორც ხედავთ, 3 გამზადებულ თემა არის, მაგრამ შეგვიძლია ჩვენ დავაწვეთ დაახლის დამატებას და აი აქედან ნებისმიერი თემა შეგვიძლია ავირჩიოთ უფასოდ. რასაც ინსტალატორია, არ ვიცი სხვა რომელიმე არის თუ არა სტარატერია, მაგრამ მე მგონი რომ ძირითადად ყველაფერი აქ უფასო არის. მოკლედ, ჯერ უნდა ვნახოთ ოღონდ preview, აი ნახეთ, აქ ფოტოზე როგორც აჩვენებს, ესეთი არ არის ეს. ანუ რო დავაყენებთ, გამოვა ესეთი. აქედან გამომდინარე, უნდა ვნახოთ ხოლმე preview და ფოტო ემთხვევა თუ არა ერთმანეთს და აი preview-ში რაც გამოაქვს, ამ შემთხვევაში აი ეს გამოვიტანა და ამას დავაწვევით install-ს
და უკვე გამზადდება გასაშვებად. აი ეს რომ ორჩება 2 წუთი დაველოდოთ, 2 წამი უпростоრად. ვითომ უფრო წუთი? აი. ნახოთ. ზოგადად უფრო მალე შვება ხოლმე და ალბათ ინტერნეტის ხარვეზი მაქვს. ნახოთ. აი როგორც ხედავთ, დაინსტალირებულია დამიწერა და ეხლა შემიძლია დავაწვე activate და ამ შემთხვევაში აი აქედან უკვე რო გადავალ ჩემ საიტზე, გამიხსნის ამ დიზაინის საიტს. ანუ ეს არის უკვე ჩემი საიტი. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. თუ რამე კითხვები გაქვთ, რა თქმა უნდა, კომენტარებში უნდა დამიწეროთ. ჩემი მეილიც რეგისტრაციის დროს ჩავწერე და შეგიძლიათ მეილზეც მომწეროთ თქვენი კითხვები. დანარჩენი გაგრძელდება შემდეგ ვიდეო გაკვეთით.